نهار میگرفت، حتی نهار میگرفت. آه یا متیستا، داو جری یا متیستا، کمو داره یا متیستا، داو جری یا متیستا، سالی میتی، وای وای وای. آتا تخرس هم متوجه کرده است. اکرانزه کارتولی خالخوری خبر بیست میخواد وید کدک بولی فیلمی لندره گامویدا روملی سیناریت متسرال اوتارچیلا دسکوت نیست. ფილმი საეტაპო აღმოჩნდა მსახიობ გივი ბერიკაშვილისთვის, რომელიც გადაღებების დროს 27 წლის იყო და მისი წარმატებული კარიერაც სწორედ ლონდრეში შესრულებული მთავარი როლით დაიწყო. ეროსი მაჯგალაძემ კი საკუთარი სამსახიობო ნიჭისა და ქარიზმის წყალობით მღვდლის არაჩვეულებრივი ეკრანული სახე შექმნა. ლეილა ყიფიანმა ფილმის „მე ვხედავ მზეს“ შემდეგ მეორედ შეასრულა მთავარი როლი და ქართულ კინემატოგრაფში საკუთარი ნიჭისა და გარეგნობის წყალობით ადგილი სამუდამოდ დაიმკვიდრა. ლონდრე ჯარისკაცთა რასმს ჩამორჩება. ღამეს ეკლესიაში გაათევს და მღვდლის მსახურს, გაბრიელს გაიცნობს, რომელიც გაუმხელს, რომ მღვდელს მისი შეყვარებული ცირა ოთახში ჰყავს გამოკეტილი. ლონდრემ უსამართლობისა და ბოროტებისგან დაჩაგრული ხალხის მხსნელის მისია საკუთარ თავზე აიღო და გაბრიელს ცირას ოთახის ქვეშ ხროლს გაათხრევინებს. შეყვარებულს გაათავისუფლებინებს და ჯვარს იმავე მღვდელს დააწერინებს, რომელსაც გოგონა დამწყდეული ჰყავდა. საკუთარი ოინებით ის არა მხოლოდ მღვდელს, არამედ სოფლის მართველსაც გაასულელებს და ბრაზისგან ჭკუიდან შეშლის. მან არაერთი კეთილი საქმე მოაგვარა და ასევე შიშველი გაუყვა არავინ იცის საით მიმავალ ფართო მტრიან გზას.